არასამთავრობო ორგანიზაციებმა და უფლებადამცველებმა ემიგრანტებისთვის საარჩევნო თარიღის შეცვლის თხოვნით ცესკოში პეტიცია წარადგინეს. უფლებადამცველთა განცხადებით ემიგრანტების უმეტესობისთვის სამუშაო დღეს არჩევნებში ხმის მიცემა შეუძლებელი იქნება, რითაც მათი კონსტიტუციური უფლება დაირღვევა. აღნიშნულ თემაზე არასამთავრობოების წარმომადგენლებს ცესკოს თავმჯდომარე ზურაბ ხარატიშვილი ესაუბრა, რომელმაც განაცხადა, რომ მიღებულ მიმართვას ცესკო განიხილავს, თუმცა ხარატიშვილის თქმით ამ მოთხოვნის დაკმაყოფილების აუცილებლობა ამ ეტაპზე საკამათოა. ჩვენ დავრჩით ჩვენ აზრზე, ცენტრალურ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე თქვა, რომ ეს მისი პოზიცია, მაგრამ თვითონ ცენტრალურ საარჩევნო კომისია იმსჯელებს ამაზე და ის 13 კაციანი შემადგენლობა გადაწყვეტს და აკმაყოფილებენ თუ არა ჩვენს მოთხოვნას. თუ შეუძლებელია რაიმე ვადების პროცედურების დაცვა, მაშინ დადგენილებით შეუძლია ცესკო სამის გაკეთება. თუმცა რამდენად არის ის ის, რომ ეს არ არის არჩევნების დღე, არ არის დასვენების დღე და ეს არის ამის გამო ხმის მიცემა არის შეუძლებელი, ამას ახლა გარკვეული შემასება ჭირდება. თუმცა მე მართალი გითხრათ, პირადად მგონია, რომ ეს არ არის ასეთი საფუძველი.